გამარჯობა, თქვენ უყურებთ ყოველკვირეულ საინფორმაციო გამოშვება ობიექტივს. მიმდინარე წლის 26 დეკემბერს წალენჯიხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს სხდომათა დარბაზში გაიმართა 2014 წლის ბოლოს სხდომა, სადაც წარმოდგენილი იყო 12 საკითხი. აქედან საკრებულოს მიერ დამტკიცდა 2015 წლის ბიუჯეტის პროექტი, წალენჯიხის მუნიციპალიტეტის პრიორიტეტების დოკუმენტი, ჯანდაცვითი და სოციალური პროგრამები, ასევე სხვა საკითხები. წალენჯიხის მუნიციპალიტეტის 2015 წლის ბიუჯეტის პროექტი საკრებულოს წევრებს გააცნო გამგეობის საფინანსო სამსახურის უფროსმა კორნელი კვარაცხელიამ. გამგეობის საფინანსო სამსახურის უფროსის განმარტებით წალენჯიხის მუნიციპალიტეტის 2015 წლის ბიუჯეტი შეადგენს 6.423.700 ლარს, რაც 2014 წლის ბიუჯეტთან შედარებით 1.163.800 ლარით მეტია. 2015 წლის ბიუჯეტთან წალენჯიხის მუნიციპალიტეტის საკრებულოსა და გამგეობაში დასახმებულ პირებზე პრემიის გაცემის წესის შესახებ და სხვა მნიშვნელოვან საკითხებთან დაკავშირებით დეტალურად ისაუბრა მუნიციპალიტეტის გამგებელმა გოგა გულორდავამ. სხდომას უძღვებოდა საკრებულოს თავმჯდომარე თემურ ვენჯილია. წალენჯიხის მუნიციპალიტეტის საკრებულოში 2014 წლის ბოლო სხდომა 1 საათზე მეტხანს გაგრძელდა. 2015 წლის ბიუჯეტის საშემოსავლო ნაწილს გეგმავთ 6.423.700 ლარს. ანუ გასულ წელთან შედარებით არის 1.163.800 ლარით მეტი. მე შემიძლია ეს ციფრები ცალკეული ორგანიზაციულ ჭრილებშიც მოგახსენოთ, თუ არ იქნება წინამდები მოგახსენოთ, მაგრამ შენიშნები რაც იყო 90-100% თუ არა 90% მაინც გავითვალისწინეთ, ხელფასი მოწესრიგებულია, თანხები დაუმატეთ, სულ ამდენი აღწესა 200.000 ლარი დაუმატეთ, 75.000 ფუნტი ცენტს დაუმატეთ, სახელოვნებო საგანმანათლებლო ცენტს 12.000 ლარი დაუმატეთ, 20.000 ლარი დაუმატეთ ჯანმრთელობის დაცვის ორგანიზაციას, ასევე დაუმატეთ სპორტს, დაუმატეთ ფეხბურთის ცენტს, IPA-ები როგორ დასუფთავების სამსახურები იმათაც დაუმატეთ და თითქმის არცერთი გაერთიანება ჩვენთან შემომავალი ორგანიზაცია, რომელსაც არ დაუმატეთ გარდა საკრებულოსა და გამგეობის ხელფასებისა, ყველა მოწესრიგებული იქნება, ყველა ხელფასი დაემატა და ჩვენ არ მოგვცა საშუალება ბიუჯეტმა რომ ხელფასი გამგეობაზე და საკრებულოს წევრებზე გაგეზარდა. წალენჯიხის მუნიციპალიტეტში მოეწყო საინფორმაციო შეხვედრა სახელწოდებით „ძლიერი ქალების სოფლად“, რომელსაც ესწრებოდნენ აგრომეწარმე ქალები, ფერმერები, დიასახლისები და დაინტერესებული პირები. საინფორმაციო შეხვედრაზე განხილულ იქნა სოფლად მცხოვრები ქალების მიმდინარე პრობლემები და საჭიროებები. ასევე სხდომათა დარბაზში დამსწრეები გაეცნენ პროექტის დეტალებს, რომელსაც ახორციელებენ ასოციაცია „ქალი და ბიზნესი“ და ბიზნესის განვითარების ცენტრი „კავკასია“. ეს საინფორმაციო შეხვედრა იყო პროექტის „ძლიერი ქალების სოფლად“ პირველი ეტაპი. მისი მიზანია სასოფლო სამეურნეო საქმიანობაში ჩართული ქალების როლის გაძლიერება, მათი პრობლემების და საჭიროების შესახებ საზოგადოების ინფორმირება, მათი გააქტიურება თემში და რეგიონში. 2015 წლის ბოლოს თემების და რეგიონების მასშტაბით ჩამოყალიბდება ფერმერული კლუბები, რომლებიც უზრუნველყოფენ სოფლად ქალების აქტიურ ჩართულობას ადგილობრივი სოფლის მეურნეობის განვითარებაში. პროექტი ხორციელდება ევროპის სამეზობლო პროგრამის სოფლის მეურნეობის და სოფლის განვითარებისათვის ენპარტის ფარგლებში. პროგრამას აფინანსებს ევროკავშირი. პროექტს ახორციელებს კონსორციუმი. აღსანიშნავია, რომ წალენჯიხის მუნიციპალიტეტის საინფორმაციო საკონსულტაციო სამსახური მჭიდრო ურთიერთობას გეგმავს კონსორციუმთან პროექტის ფარგლებში. მაქსების შეკითხვა. და გასაგებია, ფინანსი გავიგე, მაგრამ გაჭირვებულისთვის არ არის რამე რომ დაეხმარონ. ცხოვრობ ყოფილ ჯანგანის შენობაში წალენჯიხაში. ფიზიკური შრომის უნარი მე არ გამაცნია. არასამთავრობოს არ აქვს რამე ასეთ გაჭირვებას რომ დაეხმარონ, საერთოდ არ არსებობს აგეთი? მაქსიგეთ შეკითხვა. საერთოდ თუ არსებობს რამე დახმარება რომ გავწიონ. განახათ სად ცხოვრობ, როგორ ადგილში ცხოვრობ და ასეთი გაჭირვებულისთვის არ არის რამე დახმარება საერთო? კიდე პირადად გაგესაუბრებით დამთავრების შემდეგ და რა შეგვიძლია დაგეხმაროთ? ჩვენ გვაინტერესებს დახმარება მთავრობის დასაქმება და ჩვენ რაღაცა ოჯახში შემოვიდან და შვილიშვილები აი რაღაცა ვარჩინო და თავი ვირჩინოთ რა. ყველა პროექტი არის ბიზნესის გაფართოება. ბიზნესის გაფართოება საიდან იქნება, როცა თუ ბიზნესი არ ავარჩიოთ ჩვენ, არა, თავიდან. აი თავიდან ჩვენ გვინდა დახმარება.
ჩვენ პირადად ოჯახში ორი წელია კარტოფილი არ გვეყიდია. ანუ ოჯახში მოყავს კარტოფილი და ვიცით ახლა რა დროს რა უნდა. ეს წიგნითაც ვიცით და ისედაც ვიცით პრაქტიკით დაკვირვებით და ხშირად არის წუწური რომ მას ხო ჭოჭავს და ასე შემდეგ. კი ბატონო, ესეც მოგვარებადია და ძალიან კარგი კარტოფილიც ჰქონდა. და ვიფიქრეთ მე და ქალბატონმა ასმათმა რომ სამ სოფელში გავაკეთოთ საკარტოფილო მეურნეობა, აი ყო იმაზე საუბარი კოოპერაციაზე, ქალთა კოოპერაციაზე მე გავიგეთ. ესეც დაგვეხმარა თქვენი ინფორმაციის დაგვეხმარება და მეორე ვიფიქრეთ რომ მარტივი ტიპის საჩითილე სათბურები გავაკეთოთ კიდევ. საერთაშორისო ასოციაცია ქალი და ბიზნესი, ნინო ელისბარაშვილი, გამგეობის თავმჯდომარე. ჩვენი პროექტი რომელიც დღეს ხორციელდება წალენჯიხის მუნიციპალიტეტში, მიზნად ისახავს ქალთა ეკონომიკურ გაძლიერებას. ძლიერი ქალების სოფლად. ასეთია სახელწოდება ჩვენი პროექტის, რომელიც დაფინანსებულია ბრიტანული ორგანიზაციის ოქსვამის მიერ. მიზანი პროექტის არის კონკრეტულად, რომ ჩვენ ხელი შეუწყოთ ქალებს სოფლად, რათა მათ ჰქონდეთ შესაძლებლობა თანაბარ უფლებიანი თანაბარ შესაბამისად თანასწორ უფლებიანი საქმიანობა წამოიწყონ სოფლად, გაძლიერდნენ ეკონომიურად და ხელი შეუწყონ თავიანთი ოჯახების მატერიალური მდგომარეობის გაძლიერებას. ძლიერი ქალი, ძლიერი მამაკაცი, ძლიერი ოჯახი არის სწორედ ქვეყნის საფუძველი. ჩვენი მიზანი ამ პროექტის სწორედ არის ის, რომ ჩვენ შევეცადოთ ავამაღლოთ ცნობიერება საზოგადოების, რათა შემდგომში შევძლოთ მივაწოდოთ მეტი ინფორმაცია სოფლის მეურნეობის განვითარების საკითხებზე, იმ აუცილებელ უნარჩვევებზე, ასევე ინფორმაცია თუ სად მოიძიონ მათ კრედიტი, როგორ აიღონ გრანტი, როგორ მოამზადონ პროექტი და როგორ განახორციელონ თავიანთი ბიზნეს იდეები. მიმდინარე წლის 24 დეკემბერს ნიკოლოზ შენგელაიას სახელობის კინოთეატრის დარბაზში გაიმართა ფილმის ჩვენება სახელწოდებით „მიყვარხარ არიჩხუბო“, რომელიც მიეძღვნა ოჯახური ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლას. ფილმის დასრულების შემდეგ დარბაზში გაიმართა დისკუსია მაყურებლებს შორის, სადაც კიდევ ერთხელ აღინიშნა, რომ ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლა თითოეული მოქალაქის ვალია. აღნიშნული ფილმი შეიქმნა წალენჯიხის მუნიციპალიტეტის გამგეობის, კულტურის, განათლების, ძეგლთა დაცვის, სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამსახურის განათლების განყოფილების მიერ. დედა ტკივა დედა კიდევ ყვირის დედა მეც მტკივა საშველის საძებნელად წამოვედი მოუძებნი აუცილებლად მოუძებნი დედა ყველასან მივალ ყველას შევეკითხები ყველას გავაგებინებ ამ ჭირის სისესტიკეს დედა ტკივა მეც მტკივა ცოტაც და გიშველი დედა ძალიან ძნელია მინძიმს მე თვალთ რემლიანი უყურებდი ამ კადრებს, მაგრამ მე ვიტოვებ იმედს იმისას, რომ ხვალინდელი საქართველო, თქვენ ხვალინდელი მომავალი ჩვენი ქვეყნისა, ამას არ დაუშვებთ. ეს არ შეიძლება მოხდეს. სწორედ ამიტომ ხდება ის, რომ ჩვენ ვაფიქსირებთ ამას. მოდით, ალბათ ძლიერებიც უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ ვაღიაროთ და თვალებში შევხედოთ ჩვენს მანკიერ მხარეს. რატომ ღაც ჩვენმა უღმერთოება მოგვიყვანა ალბათ აქობამდე. და მე მინდა უსურვო ჩემს ხალხს, ჩემს მიწას, ჩემს ამ პატარა წალენჯიხას.
მთელ საქართველოს, რომ არასდროს არ განმეორდეს ასეთი რამ. უფალს შევთხოვო ღვთის მშობელს ამ ძიმე დღეებში. უკვე ხვალიდან საშობაო ძიმე კვირა იწყება მარხვისა და ვთხოვო უფალს ღვთის მშობელს რომ გაგვაძლიეროს, გაგაძლიეროთ თქვენ, ჩვენ ყველანი ერთად და დიდი მადლობა უთხრათ კიდევ ერთხელ იმ შემოქმედებით ჯგუფს, ვინც გადაიღო ეს დოკუმენტური ფილმი, იმ მსახიობებს. მე არ ვიცი იაკობ როგორ მოგეფერო, მინდა გულში ჩაგიხუტო და გითხრა, შვილო შენს ცხოვრებაში, ახლობლობაშიც კი არსად არ ხსმენოდეს ამისთან არა, ღმერთმა დაგლოცოს, გაგახაროს და გაგაძლიეროს, იმდენად ნათლად წარმოსახე ეს შენ და დაანახე, გაიხარე. ძალიან ამაღელვებელი ფილმი იყო, მართლაც რომ გულში ჩავწდომი სიტყვებით იყო ქალბატონი ნუკა გამშვალული და კიდეც იკითხეს, ვინ არის ეს ქალბატონი, რომ მეკითხებია, გვერდით ჯდომი ქალბატონი მეკითხება. ნამდვილად არაძალადობას. პირველ რიგში დიდი მადლობა, ვინც ეს გააკეთა და ჩვენი სკოლა უერთდება ყოველივე ამას და მართლაც არაძალადობას. საქმელი ფილმა ვთქვი, ვიმეცადინეთ, ვიჯახირეთ, გონი რაღაცა გამოგვივიდა, ჩვენ შეიძლება მამები ვერ გამოვაწროთ, მაგრამ ბავშვებო, მე მგონი სულ ცოტა წვრილი მაინც შევიტანეთ იმაში, რომ თქვენ ძალიან კარგი მშობლები იქნებით, თქვენ არასოდეს იძალადებთ და თქვენ თქვენს ოჯახებში ყოველთვის სიტყვა და სიყვარული გეკნებათ. შეშის მოხმარების შემცირება საბიუჯეტო ორგანიზაციებში. გასულ კვირას წალენჯიხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს სხდომათა დარბაზში კავკასიის გარემოს დაცვითი ორგანიზაციათა ქსელის ინიციატივით პროექტის ტყეების მდგრადი მართვა საქართველოში ფარგლებში საბიუჯეტო ორგანიზაციების შეშით მომარაგებისა და შეშის გამოყენების შესახებ საინფორმაციო შეხვედრა გაიმართა, რომელსაც ესწრებოდნენ საგანმანათლებლო რესურს ცენტრის, საჯარო სკოლების, სკოლამდელი და სკოლის გარეშე სააღმზრდელო დაწესებულებათა ცენტრების ადგილობრივი თვითმართველობის წარმომადგენლები და დარგის სპეციალისტები. პროექტი ტყის მდგრადი მართვა საქართველოში კავკასიის გარემოს დაცვითი არასამთავრობო ორგანიზაციის ქსელის და ავსტრიის განვითარების სააგენტოს ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება და მიზნად ისახავს რეგიონებში გაზიფიცირებულ დასახლებებში არსებული სკოლების ცენტრალური გათბობის სისტემით აღჭურვას შეშის მოხმარების შემცირების მიზნით. პროექტის განხორციელება 2010 წლის დეკემბრის ბოლოს სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონიდან დაიწყო. გარემოს დაცვითი ორგანიზაციათა ქსელის პროექტი საქართველოს 7 რეგიონში ხორციელდება. კავკასიის გარემოს დაცვითი არასამთავრობო ორგანიზაციების ქსელი საქართველოს 7 რეგიონში ახორციელებს პროექტს „ტყის მდგრადი მართვა საქართველოში“ ავსტრიის განვითარების სააგენტოს ფინანსური მხარდაჭერით. პროექტის ფარგლებში განხორციელებული კვლევების საფუძველზე შემუშავდა კონცეფცია საბიუჯეტო ორგანიზაციებში შეშის მოხმარების შემცირება. მოგხსენებათ, საქართველოს რეგიონების დიდი ნაწილი სათბობად შეშას იყენებს. ანუ შეშა არის გათბობის ერთ-ერთი ძირითადი საშუალება. შეშის მოხმარების მასშტაბები საკმაოდ დიდია და შეშის მომხმარებლები შეიძლება სამ ჯგუფად დავყოთ: ადგილობრივი მოსახლეობა, საბიუჯეტო ორგანიზაციები და სხვა საბიუჯეტო ორგანიზაციები, ეს იქნება შინაგანი საქმეთა, შინაგანი ჯარები, თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლობები რეგიონებში და ასე შემდეგ. კვლევების საფუძველზე აღმოჩნდა, რომ შეშის ყველაზე დიდი მომხმარებელი, ერთ-ერთი ყველაზე დიდი მომხმარებელი საბიუჯეტო ორგანიზაციებს შორის არის სწორედ საჯარო სკოლები. ამიტომ ჩვენი ინიციატივის მიზანი სწორედ არის პირველი ფაზა ითვალისწინებს შეშის მოხმარების შემცირებას საბიუჯეტო ორგანიზაციებში გათხოვის ალტერნატიული საშუალებების გამოყენების გზით. დეკემბერ წალენჯიხის საგანმანათლებლო რესურს ცენტრში ერთი წლის მუშაობა შეაჯამეს. შეხვედრაზე რესურს ცენტრის წარმომადგენლებმა, სკოლების დირექტორებმა და პედაგოგებმა დეტალურად ისაუბრეს სკოლებში გატარებულ რეფორმებზე, მიღწეულ წარმატებებზე და სამომავლო გეგმებზე. შეხვედრის დასასრულს რესურს ცენტრის დირექტორმა და ამავე ცენტრის წარმომადგენლებმა, დირექტორებსა და პედაგოგებს დამდეგი შობა ახალი წელი მიულოცეს და სხვადასხვა ოლიმპიადებში გამარჯვებულ მოსწავლეებს სერტიფიკატები და წიგნები გადასცეს.
დღეს ჩვენ გვქონდა შემაჯამებელი თათბირი, შეიძლება ითქვას, რომ ანგარიში ჩავაბარეთ ერთმანეთს სკოლამ და რესურს ცენტრმა ჩვენი გაწეული მუშაობის შესახებ. იყო, რა თქმა უნდა, ხარვეზებიც იყო, იყო წარმატებები და მომავალ წელს ეს ხარვეზები აუცილებლად გამოსწორდება და მე მინდა აქვე ხაზი გაუსვა, რომ აქტიურად ჩაბმულები არიან სკოლები განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მიერ გამოცხადებულ კონკურსებში. არ შემიძლია აქვე არ აღღნიშნო ჯგალი საჯარო სკოლა, რომელმაც მიიღო ორ კონკურსში მონაწილეობა, ორ ნომინაციაში, უფრო სწორედ უკაცრავად, ორ ნომინაციაში მონაწილეობა არაძალადობას და ორივე ნომინაციაში გამარჯვებულია და მიწვეულები არიან თბილისში განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მიერ. აქვე აღნიშნავ აგრეთვე ტური გამოცხადდა სამოქალაქო განათლების და პირველ ეტაპზე ღებულობდა სულ 17 სკოლა მონაწილეობას და მათ შორის 9 სკოლამ წარმატებით გადალახა ეს პირველი ეტაპი და დააჯილდოვა თვითონ გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორმა მაიამი მინოშვილმა ეს მოსწავლეები, გადასცა საჩუქრები და სერტიფიკატები. ყავს ბევრი სერტიფიკატის მფლობელი მოსწავლეები ინგლისურ ენაში, ქართულში, შესაბამისად მათემატიკაში, ფიზიკაში, ქიმიაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. 2015 წლის იანვარში 9 იანვარს ტარდება მეორე ტური ოლიმპიადის, რომელშიც უკვე 220 მოსწავლე ჩაებმევა მეორე ტურში, მონაწილეობას მიიღებს. ანუ აქაც შეიძლება რომ ითქვას, წარმატებულია ეს 240 მოსწავლე, რომლებმაც პირველი ეტაპი გადალახეს. საერთო ჯამში შემიძლია ვთქვა, რომ უკეთესობისკენ გვაქვს ტენდენცია. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მეულოცო დამდეგი შობა ახალი წელი ყველა მასწავლებელს, საჯარო თუ კერძო სკოლის მასწავლებელს, იმას ვისაც თუნდაც ერთი გაკვეთილი ჩაუტარებია და საგანმანათლებლო სფეროში შეხება ქონია, ყველას ულოცავ ახალ წელს, უსურვებ ყვავის, ბარაქის, სიხარულის, სიყვარულის, ბედნიერების, ჯანმრთელობის და ყველაფერი საუკეთესო მათ ოჯახებში ყოფილიყოს. ორდღიანი ტურნირი ჭადრაკში გასულ კვირას ჟორა მზარეულას სახელობის საჭადრაკო სახლში დასრულდა წალენჯიხის მუნიციპალიტეტის ღია პირველობა ჭადრაკში. სპორტულ ღონისძიებაში მონაწილეობა მიიღეს ახალგაზრდა და ვეტერანმა მოჭადრაკეებმა. თამაში წარიმართა შვეიცარიული სისტემით 7 ტურად. ტურნირის დასასრულს გამოვლენდნენ გამარჯვებულები. პირველი ადგილი ღირსეულად მოიპოვა ვეტერანმა მოჭადრაკემ ლეონტი ხუხილავამ. მეორე ადგილის მფლობელი გახდა ყველაზე ახალგაზრდა მოჭადრაკე ლაშა საჯაია, ხოლო მესამე ადგილი წილად ხვდა ჯაბა კვარაცხელიას. აღნიშნული ტურნირის მიზანი იყო საუკეთესო მოჭადრაკის გამოვლენა და საერთოდ ჭადრაკის პოპულარიზაცია. ორი დღე მიმდინარეობდა წალენჯიხის მუნიციპალიტეტის პირველობა ჭადრაკში, ჩატარდა ჩემპიონატი, მონაწილეობას ღებულობდა 14 მოჭადრაკე. თუ გათამაშებული იქნა 29 პარტია, თითოეულ მონაწილემ ითამაშა 7 პარტია. გამარჯვება 2014 წლის ჩემპიონატში მოიპოვა ჩვენმა ფთოვანმა მოჭადრაკემ, სოხუმის ორჯერ ჩემპიონი არა ბატონო, სამგზის ჩემპიონმა, ამჟამად წალენჯიხის რაიონში მცხოვრებმა ბატონმა ლეონტი ქუხილავამ. გილოცავს ბატონო. აი ეს ჩირები პრიზი. ეს არის წალენჯიხის კულტურის ისე სპორტის ცენტრის დიდი მადლობა. კარგად გამდებოდეთ. პარტალში ერთხელ რო შეხვდეთ, აუცილებელია. კი ბატონო. შეხვდეთ, გავესაუბროთ ერთმანეთს, მოეფეროთ და ჭადრაკის არ დავივიწყოთ. დიდი მადლობა ყველაფრისთვის, ასე მეგობრულად რომ თქვენ ვარ, ბედნიერი ვარ, ბედნიერი. წლის დადგომა ყველაზე მეტად პატარებს უხარიათ. ნაირფერებით მორთული საკლასო ოთახი, ნაძვის ხე და საახალწლო საჩუქრები. ქალაქ წალენჯიხის ნომერ 1 საჯარო სკოლაში არსებულ სასკოლო მზაობის ცენტრში ლამაზ ფორმებში გამოწყობილმა აღსაზრდელებმა შობა ახალი წლისადმი მიძღვნილი კონცერტი გამართეს. პატარებმა საახალწლო ლექსებით, სიმღერებითა და საცეკვაო ნომრებით მოიწონეს თავი მშობლებისა და მასწავლებლების წინაშე. ბავშვების მხიარულებას თოვლის ბაბუას შეხვდა. რა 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 ხალხებს
მოგზაობის ცენტრის აღსაზრდელებმა ჩაატარეს ახალწლო ღონისძიება. ღონისძიებას ესწრებოდა 20 აღსაზრდელი და ჩვენ პატარა აღსაზრდელების სახელით მთელ საქართველოს ყველა პატარას, ყველა ოჯახს მინდა მივლოცო ახალი წელი, დე ამ ახალ წელს ყველა ოჯახისთვის, ყოველ პიროვნებისთვის მოეტანოს სიხარული, ჯანმრთელობა, ბედნიერება, სიკეთე, ყველას ოჯახში ყოფილიყოს ხარისი და სიყვარული. მიმდინარე წლის 26 დეკემბერს გამგეობის საავტო დარბაზში გამართა საახალწლო ღონისძიება სახელწოდებით „მინდა ცხოვრება ზღაპარი იყოს“, რომელშიც აქტიური მონაწილეობა მიიღეს როგორც სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვებმა, ასევე სხვადასხვა საჯარო სკოლის მოსწავლეებმა. კონცერტის ორგანიზატორები იყვნენ ქალაქ წალენჯიხის ნომერ 1 და ნომერ 3 საჯარო სკოლების სპეცმასწავლებლები ნანა ესია და თამარ მესხია. მათი თქმით, ამ ღონისძიების მიზანი იყო ინკლუზიური ბავშვების საზოგადოებაში ჩართვა და მათი სრულყოფილ წევრებად ჩამოყალიბება. საახალწლო კონცერტს სპონსორობა გაუწიეს წალენჯიხის მუნიციპალიტეტის თვითმმართველობამ, წალენჯიხის ინვალიდთა ასოციაციის ხელმძღვანელმა, წალენჯიხის საგზაო სამმართველომ, ასევე ღონისძიების მიმდინარეობისას პედაგოგმა ლელა გედენიძემ გამოთქვა სურვილი, რომ საკუთარი ჰონორარი 70 ლარის ოდენობით გადაერიცხოს სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვებისათვის. ობუჯის საჯარო სკოლის მოსწავლეებმა კი თანატოლებს ტკბილეულები მიართვეს, ხოლო პროფკავშირის თავმჯდომარემ ეკატერინე შელიამ პირველი საჯარო სკოლის რესურს ოთახს ჩუბრად გადასცა ყველა სახის საჭირო ინვენტარი. აღსანიშნავია, რომ ამ ბავშვების დასახმარებლად $200 ოდენობით ფულადი თანხა გაიღო წალენჯიხის მუნიციპალიტეტის მაჟორიტარმა პარლამენტარმა ლევან ქარდავამ. ამ თანხით შეძენილი იქნა წიგნები, ფეიერვერკები, საჰაერო ფრანები, ასევე მოეწყო სასცენო დეკორაცია. უახლოეს მომავალში ქველმოქმედებაში მონაწილეობის სურვილი გამოთქვეს საკრებულოს თავმჯდომარემ თემურ ღვინჯილიამ, წალენჯიხის საგზაო სამართლოს ხელმძღვანელმა ოდი ღვინჯილიამ და წალენჯიხის ცენტრალური საავადმყოფოს მენეჯერმა მაია მაღლაკელიძემ. წალენჯიხის ცენტრალური საავადმყოფოს მენეჯერი თავისი ინიციატივით სრულ სამედიცინო გამოკვლევას ჩაუტარებს 55-ე ინკლუზიურ ბავშვს, ხოლო წალენჯიხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე და საგზაო სამართლოს ხელმძღვანელი სპეციალური საჭიროების მქონე მოსწავლეებს მოსალოცად წაიყვანს მცხეთაში მამა გაბრიელის საფლავზე. საახალწლო ღონისძიების დასასრულს სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვებმა და საჯარო სკოლების მოსწავლეებმა სიმბოლურად ფეიერვერკებთან ერთად ცაში საჰაერო მანეთობელი ფრანები აუშვეს. დღევანდელი ჩვენი კარნავალი გამოძახილია სულისა, რომელიც ღვთისმოშიშ ადამიანად ხდის. მინდა ცხოვრება ზღაპარი იყოს. ეს ფრაზა მარტო ფრაზად არ დავტოვოთ. ვაქციოთ იგი რეალობა და ყველამ ერთად შევძლოთ დახმარება ერთ-ერთისა. ჩვენ წინაშე წარდგებიან ჩვენი ნორჩი ახალგაზრდები, რომლებსაც ყველაზე მეტად სჭირდება ჩვენი სიტყვა და თანადგომა. თოს, სიმედეს, თოს, გული რაღაცას, თოს, სიყვარული, თოს. ბრავო! ხალხო, ქართველო, შენ გაიხარე ბედნიერების ვარმომლო ცველი, ყოველი შენი ბუჩქი და ტოტი მენახოს მზეში დამარჩნებული. ჩირი ვაზნის ჩურცხელა, ჰადის ფილა, ყველა სახალის დილას. ვიყოთ ჯამთლები და სუდადაც ვიყოთ ჩვენა დაკი ბედნიერა დავიდეს ეს ახალი წელიწადი. ამერთი უნდა უყარდეს და რამთელი ბარა, მეწერში მიყვარს და ფერნალ მიყვარს და არწო მარა, მეწერში მიყვარს და ფერნალ მიყვარს და
გადაწყვეტილება არ ჩაკარგებოდა თანადგომა რომ არ ხოლმე ხალხისგან, სკოლისგან, თითოეული მონაწილისგან და მინდა აღვნიშნო აი ეს ხალხი, ვინც გვერდში დაგვიდგა და დაგვეხმარა აი ამ პრობლემის მოწყობაში. წალენჯიხის მუნიციპალიტეტის გამგებელი ბატონი გოგა გურულდამა. Თეიმურას გვინჯილია. სამსაო დეპარტამენტის უფროსი ბატონი ოდეთ გვინჯილია. Да титул წელს, титул მონაწილეს, титул სკოლას, титуეული სკოლის მოსწავლეს, გაწეული თანადგომისათვის ყველას უღრმესი მადლობა. ძალიან ხო, ნუ ჩავიკეტებით მარტო სკოლაში. შევდეთ, ვალენ თუ დაწაში ერთად. შევხნათ კლუბი, ისევ გადავწყვეტოთ ერთად თუ რა იქნება ბავშვებისთვის უკეთესი. დიდი მადლობა. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვები ისე სრულყოფილად უნდა ცხოვრობდნენ, როგორც ჩვეულებრივი ბავშვები. ამაში მათ საზოგადოებაში ინტეგრირება დაეხმარებათ. სწორედ საზოგადოება შეუძლია გადამწყვეტი როლი ითამაშოს მათი ცხოვრების გალამაზებასა და გაუმჯობესებაში. ძალიან შთამბეჭდავი და სულში ჩამწდომი ღონისძიება იყო. მე მინდა უღრმესი მადლობა გადავხადო ღონისძიების ორგანიზატორებს, ინკლუზიური ბავშვების პირველად არენაზე გამოჩენისა და მათთვის სიხარულის მინიჭებისთვის. ყველა მათგანს მინდა უსურვო ჯანის სიმართლე და ღვთისმსახურება. ასეთი იყო 2014 წლის ბოლო საინფორმაციო გამოშვება. ყველას გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს, სიხარული, სიყვარული და საუკეთესო სურვილები დაგბედებოდეთ. ნახვამდის.